გამარჯობა, თქვენ უყურებთ გადაცემას პირისპირ ლაივ-პრესთან. დღეს ჩვენ უვიზო მიმოსვლის შესახებ ვისაუბრებთ. როგორ ასრულებს საქართველო უვიზო მიმოსვლის პირობებს, რა პრობლემები და გამოწვევებია ამ პროცესში? ლაივ-პრესის კითხვებს საგარეო საქმეთა სამინისტროს საკონსულო დეპარტამენტის დირექტორი გიორგი ტაბადაძე უპასუხებს. ძალიან დიდ მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველ რიგში მოგვიყევით იმ კამპანიის შესახებ, რომლის ფარგლებშიც დღეს ზუგდიდში იმყოფებით, ვის ხვდებით, რა კამპანია, როგორც ვიცი, ეს არის მესამე ფაზა, ხო, იმ საინფორმაციო ძველი კამპანიის. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ეს არის საინფორმაციო კამპანიის მესამე ტალღა, ორი წინა ტალღა ჩატარდა მოყოლებული 2015 წლიდან და როგორც აი სამივე ტალღა, სამივე საინფორმაციო კამპანია ემსახურება უვიზო მიმოსვლის შესახებ მოსახლეობის ცნობიერების ამაღლებას სხვადასხვა მიმართულებებთან. თუ პირველი თქო ორი საინფორმაციო კამპანია გულისხმობდა ცნობიერების ამაღლებას იმის თაობაზე თუ რას ნიშნავს უვიზო მიმოსვლა, რა მოთხოვნები აქვს უვიზო მიმოსვლას, რა პირობები უნდა იქნას დაკმაყოფილებული და რა მოთხოვნები შესრულებული ჩვენი მოქალაქეების მხრიდან. მესამე ტალღა საინფორმაციო კამპანიის ორიენტირებულია კონკრეტულ სეგმენტზე და ეს ამ სეგმენტს წარმოადგენს ასე თუ თავშესაფრის მოთხოვნა ჩვენი მოქალაქეების მხრიდან. ამ საინფორმაციო კამპანიის ფარგლებში, რომელსაც ჩვენ ვატარებთ რეგიონში და უკვე იყო რამოდენიმე შეხვედრა სხვა ქალაქებში, საქართველოს სხვა ქალაქებში, ქუთაისში, სამტრედიაში, ბათუმში, ქობულეთში. ხვალ გვაქვს შეხვედრა მოსახლეობასთან წალენჯიხაში და ეს შეხვედრები კვლავ მომავალშიც გაგრძელდება. დაგეგმილია ჩვენი კოლეგების გასვლები რეგიონში, სხვადასხვა ქალაქებში და მოსახლეობასთან შეხვედრები. რაც შეეხება უშუალოდ საინფორმაციო კამპანიას, როგორც გითხარით, ეს კამპანია ორიენტირებულია მოსახლეობისთვის ინფორმაციის მიწოდებაზე თავშესაფრის მოთხოვნასთან დაკავშირებით და რატომ თავშესაფრის მოთხოვნა. მოგეხსენებათ, რომ როდესაც ამოქმედა უვიზო რეჟიმი, პარალელურად ევროკავშირმა ასევე ამოქმედა შეჩერების მექანიზმი, რაც გულისხმობს იმას, რომ თუ კი დაუშვათ რომელიმე ქვეყანა არ ასრულებს და ეს არ არის მხოლოდ მიმართული მარტო საქართველოსთან დაკავშირებით, არამედ ყველა იმ ქვეყანასთან მიმართებაში, რომელიც სარგებლობს უვიზო რეჟიმით ევროკავშირთან, თუ კი იქნება გარკვეული პირობები ამ უვიზო მიმოსვლის, შეჩერების მექანიზმი აძლევს ევროკავშირის წევრ ქვეყნებს ან თითოეულ ქვეყანას ან ქვეყნების ჯგუფს შესაძლებლობას, რომ ძალიან სწრაფი მარტივი პროცედურით შეაჩერონ უვიზო მიმოსვლა ამა თუ იმ ქვეყანასთან. იმისათვის, რომ მოხდეს შეჩერების მექანიზმის ამოქმედება, 4 ძირითადი პირობა უნდა არსებობდეს. ეს არის ქვეყანაში გაზრდილი არალეგალურად ყოფთა რაოდენობა, ასევე გაზრდილი რაოდენობა საზღვრის კვეთაზე უარების, უნდა იყოს გაზრდილი რაოდენობა თავშესაფრის მოთხოვნების, არ უნდა სრულდებოდეს, უნდა ასე ვთქვათ, ირღვეოდეს რეადმისიის, ეს არის ხელშეკრულება, რომელსაც მხარეები აფორმებენ ერთმანეთში და გულისხმობს საკუთარი მოქალაქეების უპირობოდ მიღებას საკუთარ ტერიტორიაზე, აი ამ ხელშეკრულების იმპლემენტაცია არ უნდა შეფერხდეს და მეოთხე პირობა არის, რომ ამ ოთხ ქვეყნის მოქალაქეებმა არ უნდა შეუქმნან ევროკავშირის წევრ ქვეყნების უსაფრთხოებას და საზოგადოებრივ წესრიგს საფრთხე. აი ამ პირობების არსებობის შემთხვევაში, როგორც გითხარით, ჩნდება საფუძველი, რომ ევროკავშირის ქვეყნებმა ან ერთ-ერთმა ქვეყანამ დააყენოს ამ შეჩერების მექანიზმის ამოქმედება. როგორც უკვე აღნიშნე, ერთ-ერთი პირობა არის თავშესაფრის გაზრდილი მოთხოვნების გაზრდილი რაოდენობა და აი ამ მხრივ ჩვენ არ ვდგევართ, მე ერთმეშველად მინდა თქვა გარკვეული საფრთხის წინაშე, თუმცა შეინიშნება გარკვეული ტენდენცია მატებისკენ. იმაზე ცოტა მოგვიანებით მაგასაც ვისაუბრებ. შეინიშნება გარკვეული, ასე ვთქვათ, ტენდენცია მატებისკენ და ჩვენი ეს კამპანიაც უკვე ემსახურება პრევენციულ, ასე ვთქვათ, ღონისძიებულ პრევენციულ ხასიათს ატარებს, რომ მაქსიმალურად კიდევ ერთხელ ჩვენ მოქალაქეებამდე, ჩვენ მოსახლეობამდე მივიტანოთ ინფორმაცია, რომ არ მოხდეს აი ამ თავშესაფრის მოთხოვნის არამიზნობრივად გამოყენება და არამარჯვენიერად გამოყენება.
მით უფრო რომ საქართველოს აღიარებული ყავს ევროკავშირის ქვეყნებს უსაფრთხო ქვეყნად, რაც იმას გულისხმობს, ანუ რაც იმას ნიშნავს, რომ საქართველოს მოქალაქეებს არ აქვს საფუძველი მოითხოვონ თავშესაფარი ევროპაში და მათი ესეთი განცხადებები დასრულდება უარყოფითი გადაწყვეტილებით და ისინი იძულებული იქნებიან ნებაყოფლობით თუ ნებაყოფლობით არა, იძულებით დატოვონ ევროკავშირის ტერიტორია, რასაც მოყვება უკვე იძულებით დატოვებას მოყვება ფინანსური სანქციები 3000 ევრომდე და შეზღუდვა ხელმეორედ შესვლაზე, რომელიც შესაძლოა დაწესდეს 5 წლამდე ვადით. ანუ ჩვენი მოქალაქეს გარდა იმისა, რომ ვერ მიიღებს თავშესაფარს და იძულებული იქნება დატოვოს ევროკავშირი და იქ ისევა ფინანსური სანქციები და შეზღუდება შესვლა ევროკავშირის ტერიტორიაზე. კი, უშუალოდ ამ მიზეზებზე ვისაუბრებთ, ამ მიზეზებზე ვისაუბრებთ, თუ შეიძლება ვისაუბროთ, ვის ხვდებით ქალაქებში, ეს არის ერთი ჯგუფი, თქვა სტუდენტები, ახალგაზრდები, ადგილობრივი თვითმფრინავები, ვინ არის ეს კონტინგენტი, ვის ხვდებით და რა სახის, რამდენად ინფორმირებულია ეს მოსახლეობა, როგორ ფიქრობთ? ეს არის ფართე საზოგადოება, ანუ დაწყებული სტუდენტებიდან დამთავრებული თვითმმართველობებით და ნებისმიერი მოქალაქით, ვისაც სურვილი ექნება, რომ დაესწროს ამგვარ შეხვედრას, ამ საინფორმაციო ხასიათის შეხვედრას. რაც შეეხება ინფორმირებულობას, მოქალაქეები ინფორმირებულნი არიან, ანუ ზოგადად ვიზო მიმოსვლის წესების თაობაზე ინფორმაცია რა თქმა უნდა გააჩნიათ, თუმცა მაინც ვაწყდებით ესეთ შემთხვევებს და კითხვებიდანაც ჩანს, რომ აი ამ თავშესაფრის მოთხოვნასთან დაკავშირებით სრული ინფორმაცია და სწორი ინფორმაცია ნაკლებობა აქვს ადგილი და აი ამ ნაკლებობის და აი ამ ასე ვთქვათ ლუფტის შევსებას ვცდილობთ აი ამ საინფორმაციო კამპანიით. გარდა ამისა, აი ამ ასე ვთქვათ ერთგვარ გაუთვითცნობიერებულობას ამ მიმართულებით იყენებენ მოქალაქეთა ჯგუფები, რომლებიც გამორჩენ პირადი მატერიალური გამორჩენის მიზნით, უბიძგებენ ჩვენს მოქალაქეებს, რომ წავიდნენ ევროკავშირში, ევროპის ქვეყნებში და მოითხოვონ თავშესაფარი სხვადასხვა, ასე ვთქვათ, მათი მიზნების დაკმაყოფილების თვალსაზრისით იქნება ეს, თქვათ, სამუშაოს ძებნა თუ მარტივად რო ვთქვათ, გარკვეული მატერიალური მდგომარეობის გაუმჯობესება. ანუ გარდა თავშესაფრისა კიდევ რა კითხვებია აქტუალური? მათთვის რა ინტერესებს ყველაზე ხშირად, რა კითხვები არის თქვენს მისამართთან? კითხვები მას შემდგომ, როდესაც უკვე ჩვენ უხსნით ჩვენს მოქალაქეობას, რომ თავშესაფრის მოთხოვნა არ არის სწორი გზა იმისათვის, რომ თქვათ მათ ან სამსახური იშოვონ საზღვარგარეთ, ან თუნდაც თქვათ სასწავლებლად გაემგზავრონ, ან ოვიზო რეჟიმით ისარგებლონ შემდგომ სასწავლებლად დარჩენ. ამ შემთხვევაში კითხვები არის ხოლმე ლეგალურ გზებზე, აი როგორ შეიძლება მაშინ თქვათ სხვა გზით გავაკეთოთ ის, რაც თქვათ არ შეიძლება სავიზო რეჟიმის პირობებში, ხო? ამ შემთხვევისთვის პასუხი არის ერთი, არსებობს ლეგალური გზები და სამუშაოდ იქნება წასვლა, თქვათ სასწავლებლად იქნება წასვლა თუ სამკურნალოდ იქნება წასვლა, რომელიც ხანგრძლივობაც აღემატება 90 დღეს, მიმართოთ ამ ლეგალურ გზებს, რაც გულისხმობს თავის თავში იმას, რომ უნდა მოხდეს შესაბამისი ვიზის მიღება, შესაბამისი საელჩოდან, თქვათ სწავლის შემთხვევაში, ამ მკურნალობის შემთხვევაში, მუშაობის შემთხვევაში უნდა არსებობდეს გარკვეული კონტრაქტი დამსაქმებელსა და თქვათ მაძიებელს სამუშაოს მაძიებელს შორის ამ კონტრაქტის საფუძველზე მოხდება განაცხადის გაკეთება, გაიცემა ვიზა და შემდგომ მოქალაქე ჩვეულებრივად უკვე ლეგალურად შევა ევროკავშირის ტერიტორიაზე სამუშაო, ასე ვთქვათ, მიზნებით. საინფორმაციო კამპანიის ფარგლებში დღეს შეხვედრა გაიმართა ზუგდიდში, შოთა მესხიას სახელობის უნივერსიტეტში. რა ხდებოდა ამ შეხვედრაზე? რაზე ისაუბრეს? რა კითხვები ჰქონდათ სტუდენტებს? შეგვიძლია მაიუპრესის მიერ მომზადებული მასალა ნახოთ ახლა. ქვეყანაში აუცილებელია ამ რეჟიმის ამოქმედება. საქართველო არის უსაფრთხო ქვეყანა და ამის მოლოდინი, რომ საქართველოს მოქალაქე რომელიმე ევროპულ ქვეყანაში მიიღებს თავშესაფარს, ძალიან მცირეა და ამიტომ ვურჩევთ, რომ ეს თუილად არ წავიდნენ და არ მოითხოვონ ეს თავშესაფარი. დღეში აკეთებს ჩვენს მოსახლეობას კონკრეტულად იმ ჯგუფების მიმართ, რომლებიც ახორციელებენ მათ წაყვანას და ესე ვთქვათ, პირდებიან და რაღაცა ძალიან ისე
მაინტერესებს რა ბედი ეწევათ იმ მოქალაქეებს, რომლებმაც უკვე მიიღეს თავშესაფარი. საუბარი შეეხო ვიზომიმოსვლის წესებს და ისო ძალიან ბევრი საინტერესო შეკითხვა. მნიშვნელოვანი არის ის, რომ მაქსიმალურად დავიცვათ ვიზომიმოსვლის სარგებლობის წესები და არაკანონიერად არ მოვითხოვოთ თავშესაფარი და გაუფრთხილდეთ ამ საერთო მონაპოვარს, რაც არის ვიზომიმოსვლა, რაც არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ხელშესახების სარგებელი, რაც ჩვენ გვაქვს დღეს ევროინტეგრაციის პროცესში და ამ მონაპოვარს ჭირდება დაცვა ჩვენი მხრიდან. ეს წინაპირობები უნდა ჰქონდეს ამ პროცესში. ვფიქრობ, რომ ამ მხრივ უნდა გაატარდეს აქტიური პოლიტიკა, რომლითაც ქვეყანაში ცოტათი მაინც უკეთესობისკენ შეიცვალა როგორც სოციალური, ასევე ეკონომიკური თუ ჯანდაცვის მხრივ სფეროები, რათა ჩვენს მოსახლეობას ჰქონდეს სურვილი, რომ არც სხვა ქვეყანაში წავიდეს და მოითხოვოს თავშესაფარი, არამედ ჩვენთან დარჩენას. მიზეზი რა არის თქვენ როგორ ფიქრობთ ის, რომ თქვათ მიგრაციული პროცესები უფრო აქტიური გახდა? თავშესაფრის მაძიებელთა რიცხვის და რამ გამოიწვია მიზეზებს თქვენ? თავშესაფრის მაძიებელთა რიცხვის და გამოიწვია არასწორმა ინფორმაციამ და იმ ასე ვთქვათ ჯგუფების თუ თალკეული ფიზიკური პირების არსებობამ, რომელიც გამორჩენის მიზნით ამ სიტუაციას იყენებენ სათავისოდ და მოუწოდებენ ჩვენს მოქალაქეებს და აძლევენ გარკვეულ რჩევად არიგებებს, რომ ისინი გაემგზავრონ საზღვარგარეთ ევროკავშირის ქვეყნებში და იქ მოითხოვონ თავშესაფარი და აი ამ გზით მიაღწიონ იმ მიზნებს, რა მიზნებიც მათ ამოძრავებთ, როგორც გითხარით, იქნება ეს სამსახურის ძებნა, სწავლა, სამკურნალო წასვლა თუ კიდევ სხვა საინტერესოა როგორ ასრულებენ საქართველოს მოქალაქეები ამ ვიზომიმოსვლის მოთხოვნას და ყველაზე ხშირად რა კომპონენტში ირღვევა ეს პირობები? გარდა თავშესაფრის მაძიებელთა და ეს კომპონენტის გარდა. ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ დარღვევა არ არის ისეთი მინიმალურია დარღვევა სხვა ასე ვთქვათ მოთხოვნების, ძირითადად მაინც უფრო არის აი თავშესაფრის მოთხოვნის არამარზომიერად გამოყენების ფაქტები. სხვა შემთხვევები ხარ რა თქმა უნდა არსებობს გარკვეული უარევი საზღვრის კვეთაზე, მაგრამ ეს არ არის ასე ვთქვათ ასეთი შემაშფოთებელი მაჩვენებელი, უბრალოდ ყოველ შემთხვევას უკან საფუძველი აქვს, ანუ რაღაცაზე არის დაყრდნობილი ეს უარი და არ არის უსაფუძვლოდ ნათქვამი მესაზღვრის, ასე ვთქვათ. მიზეზი რა არის აქ შეიძლება დოკუმენტაცია იყოს, რომ ვერ დაადასტურა მისი მგზავრობის მიზანი, ვერ წარმოადგინა, ვერ დაადასტურა, რომ აქვს საკმარისი ფინანსური შესაძლებლობა, რომ იმ პერიოდისთვის, რა პერიოდისაც ფიქრობს ქვეყანაში შესვლაზე, ფინანსურად უზრუნველყოფილი იქნება, ან ვერ დაადასტურა, ვერ დაასახელა ის ორგანიზაცია, ვინც მიიწვია, ვერ დაადასტურა, თქვა ან ვერ წარმოადგინა საცხოვრისის დამადასტურებელი საბუთი, ანუ ის ვერ დააკმაყოფილა ის პირობები, რა არის საფუძველზეც და რა მოთხოვნებითაც მას ექნებოდა უფლება, რომ ესარგებლა ვიზო მიმოსვლა. რამდენი პროცენტია ეს ამ ადამიანის, ვისაც უარი ეთქვა? ჯერჯერობით სამწუხაროდ მე სტატისტიკური მონაცემები არ მაქვს, იმიტომ რომ მარტის ბოლოს ხდება უკვე საბოლოო წინა წლის სტატისტიკის შეჯამება და ევროკავშირი აი ამ სტატისტიკას გამოაქვეყნებს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის ნამდვილად არ არის საგანგაშო რაოდენობა და ეს არის თალკეულ ქვეყნებთან მიმართებაში, არა მთელი ევროკავშირის მასშტაბით, არამედ თალკეულ ქვეყნებთან მიმართებაში არის გარკვეული ასე ვთქვათ აი მსგავსი ტიპის პრობლემები. კი ბატონო, იყო საუბრები რამდენჯერმე, რომ იყო საფრთხე ამ ვიზომიმოსვლის შეწყვეტის და შეჩერების მექანიზმის ამოქმედების, თუმცა შემდეგ ითქვა, რომ საპირისპირო ინფორმაციები გავრცელდა. რამდენად თქვათ საფუძველი ჰქონდა იმ პირველად ინფორმაციას, რაც ამ საფრთხეებზე გავრცელდა და დღეს რა ვითარება გვაქვს? რამდენად ვდგავართ ზღვარზე იმისა? არც მანამდე და არც დღეს საფრთხე ჩვენ შეჩერების ვთქვათ მექანიზმის ამოქმედების თვალსაზრისით არ გვემუქრება, ანუ არ არის საგანგაშო სიტუაცია, ნამდვილად მდგომარეობა აბსოლუტურად ექვემდებარება კონტროლს, უბრალოდ ჩვენი ეს ვთქვათ საინფორმაციო კამპანია ემსახურება მხოლოდ პრევენციულ მიზნებს, რომ სამომავლოდ ის თუნდაც ის ტენდენცია, რომელიც შეინიშნება, როგორც გითხარით, თავშესაფრის მოთხოვნებთან მიმართებით, არ გაიზარდოს და პირიქით წავიდეს კლებისკენ, თუმცა კიდევ ერთხელ მივუყვებით, ეს არ არის საგანგაშო ციფრი და არ არის თქვა საფუძველი იმისა, რომ რომელიმე ქვეყანამ ან ქვეყნების ჯგუფმა ამოქმედოს შეჩერების მექანიზმი საქართველოსთან მიმართებაში. თქვენ გითქვით, რომ მარტში იქნება ახალი მონაცემები, სტატისტიკური მონაცემები, თუმცა ამ ვიზომიმოსვლის ამოქმედებიდან გარკვეული პერიოდის ან რამდენიმე ისარგებლა, სადამდე შეგიძლიათ თქვენ თქვათ ეს მონაცემი? სარგებლობით ისარგებლა 600,000-მა ადამიანმა ვიზო რეჟიმის პირობებით.
და თავშესაფარის მოთხოვნა იყო დაახლოებით 18,000. რამდენი დაკმაყოფილდა? დაკმაყოფილება ფაქტიურად ნულის დონეზეა დასული, ნულამდეა დასული, იმიტომ რომ როგორც გითხარით, საფუძველს მოკლებული არის თავშესაფრის მოთხოვნა საქართველოს მოქალაქეების შესაბამისად დაკმაყოფილება არ ხდება, ხდება განაცხადების უმოკლეს დროში განხილვა და მიზეზი რა ქონდათ ამ განაცხადებში მითითებული რა მიზეზი სხვადასხვა შეიძლება ეს თავშესაფრის მოთხოვნის განაცხადი არის ზოგადად კონფიდენციალური, ამის ისე აფიშირება არ ხდება. შესაბამისად კონკრეტული მიზნები ჩვენთვისაც უცნობია, უბრალოდ ზოგადი სტატისტიკური მონაცემებიდან გამომდინარე, ეს არის უმცირესობის წარმომადგენლები, ამის გამო იზღუდება მათი უფლებები, არიან თქვათ ოჯახური ძალადობის მსხვერპლი, არიან სისხლის აღების ესე ვთქვათ ადათის მსხვერპლი და ძალიან ფართე სპექტრი არის მიზეზების, რომელსაც ჩვენი მოქალაქეები ასახელებენ, მაგრამ როგორც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ უსაფუძვლოდ და მათი ეს მოთხოვნები როგორც ვფიქრობთ, ეს საქართველოში ბევრად უფრო განვითარებული, საქართველოს რომ იყოს ბევრად განვითარებული ეკონომიურად, სახელმწიფო ამ შემთხვევაში ეს მიგრაციული პროცესები იქნებოდა თუ არა ესეთი თვალშისაცემი და თავშესაფრის მომთხოვნთა რაოდენობაც იქნებოდა თუ არა? იცით რა არის, თლად ალბათ შეიძლება რაოდენობრივად შემცირებულ ყო, მაგრამ თუ კი ავიღებთ ახლა სხვა ქვეყნების მაგალითებს, იგივე გერმანიის მაგალითს, ან სხვა ევროპული ქვეყნების მაგალითს, იქიდანაც ხდება, მიუხედავად იმისა, რომ ისინი ეკონომიურად საქართველოზე წინ წასული ქვეყნები არიან, იქიდანაც ხდება მიგრაციული ნაკადების გადინება სხვადასხვა მიმართულებით, მაგალითად კანადის მიმართულებით, ავსტრალიის მიმართულებით, ამერიკის მიმართულებით, ანუ ეს არ არის დამოკიდებული მაინდა-მაინც ეკონომიკურ მდგომარეობაზე და ეკონომიკურ, ესე ვთქვათ, კეთილდღეობაზე. ერთ-ერთი მიზეზი, რა თქმა უნდა, შეიძლება იყოს, უბრალოდ მოსახლეობა აიძებს უკეთეს პირობებს იმასთან შედარებით, ვიდრე იმყოფება მოცემული მომენტში. ძალიან საინტერესოა, ჩვენ ზუგდიდი არის აფხაზეთის მოსაზღვრე მუნიციპალიტეტი და თუ გაქვთ რაიმე მონაცემი, ინფორმაცია, აფხაზები და ოსები რამდენად აქტიურად სარგებლობენ ან უვიზო მიმოსვლით? იცით რა არის, ხა სამწუხაროდ მე ამ ინფორმაციას არ ვერ ვფლობ ჯერჯერობით სტატისტიკური მონაცემები, როგორც გითხარით, იქით მხრიდანაც და ჩვენი მხრიდანაც მარტის ბოლოსთვის უნდა ესე ვთქვათ მომზადეს, თუმცა გამომდინარე იქიდან რომ საქართველოს მოქალაქის პასპორტით სარგებლობენ, ანუ ამ შემთხვევაში მათი ჩვენ უბრალოდ შეგვიძლია თქვათ რამდენმა ის აიღო საქართველოს მოქალაქის პასპორტი და შესაბამისად ამით ვივარაუდოთ, ეს ჩემი სუბიექტური აზრია, რამდენი გავიდა თქვათ საზღვარგარეთ, მაგრამ სამწუხაროდ კონკრეტული მონაცემები ამ ეტაპისთვის არ თქვენ გამოჩნდა. თუ გაქვთ რაიმე ინფორმაცია, ანუ რამდენად აქტიურად იღებენ საქართველოს მოქალაქეობას და ტენდენცია როგორია მას შემდეგ, რაც უვიზო მიმოსვლა ამოქმედდა საქართველოში? რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, მონაცემები გაზრდილია, ანუ სურვილი იმისა, რომ მიიღონ მოქალაქეობა შესაბამისად აიღონ პასპორტი და ისარგებლონ უვიზო მიმოსვლით, გაზრდილია ესეთი ამ მსგავსი მოთხოვნები, ამ დაგვარი მოთხოვნები, თუმცა რიცხვებში როგორ გამოისახება ეს სამწუხაროდ მე არ გამოჩნდა ასე ვთქვათ სტატისტიკური მონაცემები და თქვენი ინტერესის შემთხვევაში შეგვიძლია რომ დავბრუნდები თქვა თბილისში მოგაწოდოთ. რამე დამატებითი დოკუმენტაცია სჭირდება თუ არა ჩვენ კი ვიცით, უბრალოდ კიდევ ერთხელ განმარტოთ, რა დოკუმენტაცია უნდა წარმოადგინოს იგივე აფხაზმა, ოსმა იმისთვის რომ უვიზო მიმოსვლით ისარგებლოს აფხაზი, ოსი თუ გურული თუ კახელი არ აქვს მნიშვნელობა, საქართველოს მოქალაქის პასპორტით უნდა იმოგზაუროს, რომელიც უნდა იყოს ბიომეტრიული და საზღვრის კვეთისას მან უნდა შეძლოს ადამიანმა უნდა შეძლოს მისი მგზავრობის მიზნის დადასტურება და მესაზღვრის დარწმუნება იმაში რომ იგი მიემგზავრება მიზნობრივად უცხოეთში. თუ მიდის თქვა ტურისტულად უნდა კონდეს შესაბამისი უნდა შეძლოს დაადასტუროს რომ აქვს სასტუმრო იცხოვრებს ამადა მის სამარზე აქვს საკმარისი ფინანსური საშუალება იმისათვის რომ 10 დღის პირობითად თქვა 10 დღის განმავლობაში მან იქ იცხოვროს და შემდგომ დაბრუნდეს საქართველოში უკან რასაც დაადასტურებს უკან დასაბრუნებელი ამ შემთხვევაში ენდობით ნებისმიერ შემთხვევაში იმ წარმოადგენელ დოკუმენტაციას ხო რასაც წარმოადგენენ მესაზღვრი ენდობა რა თქმა უნდა იმ წარმოადგენელ დოკუმენტაციას შესაძლოა მოხდეს ამ დოკუმენტაციის გადამოწმება ამიტომ დოკუმენტაცია უნდა იყოს სანდო თუ თქვა გადამოწმება რამდენად შესაძლებელია გადამოწმება სავსებით შესაძლებელია თუ მე მესაზღვრი როდესაც კითხულობს მარტივი მაგალითი რა ვიღო თქვა სასტუმროს ჯავშანი და ჩვენი მოქალაქე აწვდის მას სასტუმროს ჯავშანს, ან უნდა რომ ისადე სასტუმროს დაჯავშნილი, მას თავისუფლად შეუძლია აიღოს ტელეფონი და დაურეკოს სასტუმროს და კითხოს რომ ნამდვილად აქვს თუ არა დაჯავშნილი, რამდენი დღით აქვს დაჯავშნილი, თქვა. ჩვენ ხდება ოკუპირებულ ტერიტორიებზე გადამოწმება ამ ინფორმაციის? ჩვენ საუბრობთ იქით, ევროკავშირის ტერიტორიაზე. ასე რომ ევროპელი მესაზღვრი თავის ტერიტორიაზე
თავისი ქვეყნის ტერიტორიაზე თუ ვთქვათ სხვა ევროკავშირის წევრი ქვეყნის ტერიტორიაზე ამოწმებს იმ პირობებს საცხოვრისთან იქნება ეს დაკავშირებული თუ ვთქვათ სტუმრად ახლობეთთან ჩასვლასთან აი ამ პირობებს ამ ასე ვთქვათ ვითარებას იგი მას შეუძლია რომ შეამოწმოს და თუ გადამოწვა და დადასტურდა ყველაფერი პრობლემა არ არის თუ სადღაც ვთქვათ იქნება ცდომილება ამ შემთხვევაში შეიძლება მოქალაქეს შეექმნას სირთულეები საზღვრის კვეთასთან. თუ არის ესეთი პრობლემური ეგრეთ წოდებული პრობლემური ქვეყნები, სადაც თქვა საქართველოს მოქალაქეები ყველაზე მეტად არღვევენ ამ ვიზუმიმოსვლის პირობებს და წესებს. თუ არის ესეთი გამოკვეთილი რამდენიმე ქვეყანა? არსებობენ სადაც შესაძლოა ცოტა ოდნავ მომატებული არის ტენდენცია დღეს, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ თქვა ერთი კვირის მერე ან ერთი თვის მერე, თქვა ან გარკვეული პერიოდის მერე ეს სურათი შენარჩუნებული იქნება. ანუ უფრო მოძრავი ხასიათი აქვს ამ ასე ვთქვათ ამ პრობლემას დღეს არის ერთ ქვეყანა შეიძლება ხოლმე აღმოჩნდეს სხვა ქვეყანაში ასე რომ ესე ცალსახად მაინც ვერ ვიტყვით ქვეყნების ჯგუფს რომელსთან მიმართებაშიც ან რომელებსაც საქართველოს მოქალაქეთა მიმართებაში აქვს განსაკუთრებული პრობლემა. პოპულარული ქვეყნები, რომელიც პოპულარული ქვეყნები არის ძირითადად იგივე გერმანია, საფრანგეთი, იტალია, ესპანეთი, შვედეთი მიზანი რა არის ამ შემთხვევაში ისინი მედიან ტურისტულად უფრო ხშირად რა მიზნით კვეთენ საზღვარს? ანუ თუ საუბრობ ჩვენ ვთქვათ კეთის ინდისიერ მოგზაურებზე, მოქალაქეებზე ისინი მიემგზავრებიან ყველაზე მეტი არის ტურისტული მგზავრობა, შემდგომ არის ბიზნეს შეხვედრები, კონფერენციებში მონაწილეობა, მოკლევადიანი სასწავლო კურსები და რაც შეეხება ვთქვათ არა მიზნობრივად მგზავრობას, ну აი უფრო ალბათ ამ ქვეყნებთან მიმართებაში ხდება უფრო მეტად, ასე ვთქვათ, მეტნაკლებად აი ამ სავიზო რეჟიმის დარღვევა. კი ბატონო, თქვენ სამინისტროს თუ შეხვედრია რაიმე წინააღმდეგობები იგივე რუსული პროპაგანდის სახით, რაც ეხება ამ ვიზო მიმოსვლას, იმიტომ რომ მე მახსენდება, მას შემდეგ რაც ამოქმედდა ეს ვიზო მიმოსვლა, იგივე აფხაზურ ფორუმებზე წერდნენ, რომ ეს დიდ სარგებლოს ვერ მოუტანს ქვეყანას, იმიტომ რომ იქ დასაქმების შესაძლებლობა არ აქვს მოქალაქეს და ეს არის უბრალოდ ტურისტული, თქვათ, მიზნებისთვის. ამ შემთხვევაში თქვენ რა საფრთხეს ხომ არ ხედავთ, თქვათ, რუსულ საფრთხეს, რუსულ პროპაგანდას, რომელიც აქტიურად მუშაობს იგივე აფხაზ მოქალაქეებს? რა თქმა უნდა, საფრთხეებს ხედავთ და არსებობს კიდევაც, თუნდაც გამომდინარე იქიდან, როდესაც საუბრობთ, რომ რამდენად საფრთხის წინაშე გგევართ, რომ ამოქმედეს შეჩერების მექანიზმი, ესეც ზუსტად აი ამ ნარატივის შედეგია, ამ პროპაგანდის შედეგია, რომ საზოგადოებას შეიქმნას სურათი, რომ ხვალზე შეიძლება საქართველოს გაუქმოს ევროკავშირმა უვიზო მიმოსვლა, როგორც გითხრათ, ეს ნამდვილად ესე არ ადგას, არავით არის საფრთხე არ არსებობს. ასევე გარკვეული არასწორი ინფორმაციების გავრცელება, დეზინფორმაციის გავრცელება, თუნდაც იმ ჯგუფების მიერ რომ ჩამობრძანეთ ჩვენ შეგვიძლია დაგასაქმოთ აქ მოგიძებნოთ სამსახური აი ესეთი ასე ვთქვათ ინფორმაციის გავრცელებაც ამას ემსახურება რომ მოხდეს აი ამ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი მონაპოვარის ასე ვთქვათ ჭრილის მიყენება და დაკნინება და გარკვეულწილად ზიანის მიყენება და ნებისმიერი ის ინფორმაცია რომელიც არ ემსახურება უვიზო რეჟიმის ადეკვატურ გამოყენებას და სწორ გამოყენებას რა თქმა უნდა ყველაფერი ნეგატიურად აისახება ასე ვთქვათ ჩვენს მოქალაქეებზეც და საბოლოო ჯამში მიმართული არის ჩვენ საწინააღმდეგო. ეს კამპანია დაიწყეთ იმიტომ რომ უბრალოდ მოქალაქეებს მეტი ინფორმაცია ქონდათ თუ ეს იყო გარკვეულწილად პრევენცია და ერთგვარი პასუხი რუსეთის პროპაგანდაზე რა იყო ან მიზეზი იმის რომ ეს არის სტრატეგიის შემადგენელი ნაწილი საინფორმაციო კამპანიები თავიდანვე იყო დაგეგმილი ანუ იქიდან გამომდინარე თუ რა ეტაპზე გადადის უკვე უვიზო მიმოსვლის რეჟიმი ან თავიდან როდესაც ჩვენ ვიდექით ამ რეჟიმს თქვათ უვიზო მიმოსვლის გადმოცემის წინ მაშინ საინფორმაციო კამპანია ორიენტირებული იყო აი ცნობიერების ამაღლებაზე თუ როგორ უნდა იმოგზაურო ევროპაში რის საშუალებას რის უფლებას გაძლევს ევროპაში მოგზაურობა უვიზოთ რამდენი დღე შეუძლია რომ იმოგზაუროს იგივე თუნდაც რა დოკუმენტებით შეუძლია იმოგზაუროს ჩვენს მოქალაქეს რა პირობების დაცვით უნდა იმოგზაუროს ამ ასე ვთქვათ საინფორმაციო კამპანიამ თავისი როლი შეასრულა პირველ ეტაპზე ამ ეტაპზე მიზანშეწონილად იქნა მიჩნეული აი მეორე ასე ვთქვათ შემდგომი მეორე
მიმართულების, თქვათ, მეორე მიმართულებით საინფორმაციო კამპანია, რაც გულისხმობს თავშესაფრის ირგვლივ მეტი ინფორმაციის მიწოდებას ჩვენი მოქალაქეებისთვის, რომ ისინი არ მოხდეს მათი შეცდომაში შეყვანა და არ მოხდეს აი ამ შესაძლებლობის არა მარძომიერად და არა მიზნობრივად გამოყენება. დეპორტირებული რამდენი ადამიანია ამ წლების განმავლობაში, მას შემდეგ რაც ამოქმედა ეს უვიზო მიმოსვლა, თუ გაქვთ ეს მონაცემი ინფორმაცია? დეპორტირებული ადამიანებიც მე თუ არ ვცდები ბოლო აი 2 წლის მონაცემებით სადღაც ალბათ 1500-მდე უნდა იყოს თუ ზუსტად მახსოვს. მე სამწუხაროდ სტატისტიკა ვადების დარღვევისთვის იყო ძირითადად თუ რა? ეს არის ვადების დარღვევისთვის კი ძირითადად თქვა 95% დეპორტაცია ხდება ვადების დარღვევისთვის და აი უვიზო რეჟიმის მიმოსვლის პირობების დარღვევისთვის. კი ბატონო, აი იყო სხვადასხვა მედია საშუალებები სხვა სახელმწიფო მაღალჩინოსნების განცხადებებიც რომ კრიმინალი არის გაზრდილი იგივე ქართველების მონაწილეობით, მაგალითად იგივე გერმანიაში იყო შემთხვევები არაერთი. თქვენ თუ თქვათ რაიმე ხედავთ ამ ბმას და კავშირს ამ მიგრაციულ პროცესებსა და თქვათ უცხო ქვეყნებში ქართველების მონაწილეობით რაღაცა კრიმინალურ შემთხვევების დღეზე. ესეც ერთგვარი, ესე ვთქვათ, ნაწილია იმ პროპაგანდის, რაზეც ჩვენ საუბრობდით. ქართველები ნამდვილად ვერ ვიტყვი რომ ვთქვათ არ წარმოადგენენ კრიმინალურ ელემენტებს, მაგრამ ეს არ არის ის, რასაც ვთქვათ ბოლო პერიოდში ჩვენ თვალს ვადევნებთ და გვაქვს ინფორმაცია თითქოს ყველა კრიმინალურ შემთხვევაში და კრიმინალურ აქტში ქართველები საქართველოს მოქალაქეები მონაწილეობენ. ანუ შეიძლება იყვნენ ქართველები, მაგრამ არა მოქალაქეობით, არამედ წარმოშობით ქართველები, ოღონდ სხვა ქვეყნის მოქალაქეები და რატომღაც მაინდამაინც აქცენტი კეთდებოდა, რომ ესენი იყვნენ ქართველები და შესაბამისად კეთდებოდა პარალელურად თითქოს საქართველოს მოქალაქეები. ეს ნამდვილად ესე არ არის და ჩვენი მოქალაქეების შემთხვევაში კრიმინალური საქმიანობის თაობაზე სტატისტიკაც არ არის, ესე ვთქვათ, კატასტროფული და სხვა ქვეყნები ამ შემთხვევაში ჩვენზე წინდგანან და უფრო ასე ვთქვათ მაღალი მაჩვენებელი აქვს ვიდრე საქართველოს სხვა ქვეყნებთან მიმართებაში. ასე რომ გარკვეული ფაქტები, გარკვეული შემთხვევები რა თქმა უნდა არსებობს, მაგრამ არ არის კატასტროფული მდგომარეობა და კატასტროფული სიტუაცია. კი ბატონო, მესამე ფაზა როდის უნდა დასრულდეს და რომელი რეგიონებია დარჩენილი და თუ არის მეოთხე ფაზა, ანუ შემდეგი ეტაპი რა იქნება ამ საინფორმაციო კამპანიაში? დარჩენილი არის ხა შემდგომი შეხვედრები იგეგმება ასპინძასა და ახალციხეში, თელავში, გურჯაანში, გორში და კასპში. ხვალ გვაქვს წალენჯიხაში. ხვალ გვაქვს წალენჯიხაში, კი ბატონო. ამით ისრულდება ეს თქვა საინფორმაციო კამპანია და მეოთხე ტალღაც უკვე დაიგეგმება იმის და მიხედვით რომელი მიმართულება საჭიროებს თქვა მეტ ინფორმირებას ან თქვა გარკვეული სახის კომუნიკაციას მოსახლეობასთან და ამას უკვე ანალიზის მაჩვენებლების ანუ სტატისტიკის გაანალიზების თქვა შეჯერების შედეგად უკვე შემდგომ ნაბიჯებს დავგეგმავთ მეოთხე ალღისთვის იქნება ეს აუცილებელი, თუ იქნება აუცილებელი, თქვათ რა მიმართულები და რა სეგმენტზე უნდა გაკეთდეს კონცენტრაცია, მომხდეს კონცენტრაცია. რომ ვისაუბროთ უკვე საქმიან კავშირებზეც, ანუ რამდენად პერსპექტიულია და რამდენად ამართლებს ის, რომ თქვათ, თუნდაც ამ უვიზო მიმოსვლის ფარგლებში საქართველოში მოღვაწე ბიზნესმენებს შეუძლიათ გარკვეული კავშირების დამყარება, საკუთარი ბიზნესისთვის გარკვეული სარგებლის მოტანა ამ უვიზო კავშირით. აი ამ ყველაფერზე ამ კომპონენტებს რო გავამახვილოთ ყურადღება. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი და ძალიან თქვათ სარგებლის მომტანი კომპონენტი უვიზო მიმოსვლის, იმიტომ რომ არა მარტო ბიზნეს წრეების წარმომადგენლებს, არამედ თუნდაც თქვა სწავლის სურვილებს უვიზო მიმოსვლის საშუალებას აძლევს, რომ ჩავიდნენ ევროპის ქვეყნებში, მოძებნონ მათთვის სასურველი სასწავლებელი, გაარკვიონ მათთვის მისაღები პირობები, აწონ-დაწონონ უღირთ თუ არ უღირთ სასწავლებლად წამსვა და ყოველივე აი ამ შეჯერების შემდგომ მიიღონ უკვე არგუმენტებზე დაფუძნებული გადაწყვეტილება წავიდეს სასწავლებლად თუ არ წავიდეს. ან თქვა აწარმოოს ბიზნესი ამ ქვეყანასთან, ამ თქვათ პოტენციურ ბიზნეს პარტნიორთან თუ არ აწარმოოს, მიიღოს მონაწილეობა გარკვეულ სპორტულ ღონისძიებაში. ანუ ეს იძლევა საშუალებას, რომ თუ იმ მომენტში თქვათ
არ ხდება რაღაცა გადაწყვეტილების მიღება, სამომავლოდ გადაწყვეტილების მიღებისთვის შეამზადოს ნებისმიერმა ადამიანმა ნიადაგი, მოემზადოს ამისთვის და შემდგომ უკვე გადადგას ის ნაბიჯი, რაც აუცილებელია რომ გრძელვადიანად გაემგზავროს იქ საცხოვრებლად იმ ქვეყანაში თქვა ან სამუშაოდ, ან სასწავლებლად, ან გააფორმოს გრძელვადიანი კონტრაქტი ბიზნეს პარტნიორთან და აწარმოოს ბიზნეს ურთიერთობა. ასევე აძლევს საშუალებას თუნდაც ბიზნეს დამწყებ ბიზნესმენებს, ან უკვე ასე ვთქვათ, მოქმედ ბიზნესმენებს, რომ გაეცნონ სიახლეებს თავიანთი სფეროების მიმართულებით, დაამყარონ კონტაქტები, გაცვალონ ასე ვთქვათ, პროდუქცია, გაყიდონ პროდუქცია, შეიძინონ პროდუქცია, ტექნოლოგიები და მთელი ასე ვთქვათ, რიგი ძალიან დიდი არის სპექტრი იმ საშუალებების, რასაც იძლევა უიზო მიმოსვლა ჩვენი მოქალაქეებისთვის დაწყებული ბიზნეს ურთიერთობებიდან დამთავრებული სასწავლო, ესე ვთქვათ, შესაძლებლობებით მოკლევადიან, ასე ვთქვათ, სასწავლო ვიზიტებს გულისხმობ. ველოდებით თუ არა და ეს დავამატებ, რაც შეეხება უვიზო მიმოსვლასთან ერთგვარად მასში არის ჩვენ მთავრობა მუშაობს ასევე პარალელურად იმაზეც რომ შეიქმნას ლეგალური გზები, ასე ვთქვათ, უფრო დროში მოკლე დროში დასაქმების ლეგალური საშუალება უცხო ქვეყნებში, ევროპის ქვეყნებში და ამ თვალსაზრისით ესე იგი ჩვენ ვცდილობთ რომ გავაფორმოთ ეგრეთ წოდებული ცირკულარული მიგრაციის შესახებ შეთანხმებები ან მემორანდუმები, რომელიც ჩვენს მოქალაქეებს საშუალებას მისცემს რომ ასე ვთქვათ, გარკვეული პროცედურების დაცვით მოკლე პერიოდში ესენი ლეგალურად მათ ქონდეთ საშუალება რომ ლეგალურად გაემგზავრონ საზღვარგარეთ სამუშაოდ. ესეთი პრაქტიკა ჩვენ მქონდა პოლონეთთან, საკმაოდ წარმატებულად იმუშავა ამ პროექტმა. ამჟამად მუშაობთ უკვე ხელშეკრულების გაფორმებაზე. საფრანგეთთან გაფორმდა ხელშეკრულება და მომავალ აპრილის დასაწყისში უკვე სპეციალური ჯგუფი მიემგზავრება რომ ფრანგ კოლეგებთან ერთად კონკრეტულ დეტალებზე მოხდეს შეთანხმება, როგორ უნდა მოხდეს თქვა კონტინგენტის შერჩევა, რა ვადით უნდა მოხდეს, რა პირობებით უნდა მოხდეს. ქვეყნებთან ინდივიდუალურად ქვეყნებთან ინდივიდუალურად გეგმავთ აი ამ ხელშეკრულებების გაფორმებას და იმედი გვაქვს რომ მაქსიმალურად მოვიცავთ ევროკავშირის ქვეყნებს და მაქსიმალურად შევძლებთ რომ ყველა ქვეყანაში ჩვენს მოქალაქეს კონდეს საშუალება დასაქმდეს ამა თუ იმ სფეროში, ამა თუ იმ მიმართულებით ლეგალურად ყოველგვარი პრობლემების და ასე ვთქვათ, თავშესაფრის მოთხოვნის გარეშე. და ბოლო კითხვა, ელოდებით თუ არა უახლოეს წლებში, ვთქვათ, მიგრაციული პროცესების გააქტიურებას უფრო მეტად ვიდრე ეს დღეს გვაქვს. და ვთქვათ, რაიმე პრევენციულ ღონისძიებებს, მესმის რომ ეს საინფორმაციო კამპანიაც გარკვეულწილად პრევენციის ნაწილია. მიგრაციული პროცესი თავისთავად არ გულისხმობს მაინდამაინც ნეგატიურ მოვლენას. ამიტომ ეს გლობალურ სამყაროში მოსალოდნელიც არის რომ მიგრაციული პროცესები გააქტიურდეს, მაგრამ მთავარია რომ ამას არ კონდეს უარყოფითი, ესე ვთქვათ, შედეგი და არ იყოს მიგრაცია დაფუძნებული რაღაც არასწორ ნეგატიურ უარყოფით მოვლენებზე, ხო? ანუ თუ ჩვენ გვექნება საშუალება ლეგალურად სადმე გავემგზავროთ, უნდა გავემგზავროთ ლეგალურად და არ უნდა ვეცადოთ რომ ეს ჩანაცვლდეს არალეგალური ხერხებით და მეთოდებით. პროცესების, ასე ვთქვათ, მიგრაციული პროცესების განვითარება შესაძლოა მომავალში იმანად შეუწყოს ხელი, რომ ევროპა თვითონ ფიქრობს, ევროკავშირი ისედაც ფიქრობს, რომ გაამარტივოს სამუშაო ბაზარზე წვდომა უცხო ქვეყნის მოქალაქეების. დღეს თუ შეზღუდვა არსებობს იმასთან დაკავშირებით, რომ ჯერ სამუშაო ბაზარზე უნდა დაკმაყოფილდეს ევროკავშირის მოქალაქე, შემდგომ კანდიდატი ქვეყნის მოქალაქე და ამის შემდგომ უკვე თუ ვერ მოიძებნა ეს ორი მოქალაქე, ამის შემდგომ უნდა მოხდეს მესამე ქვეყნის მოქალაქისთვის საშუალების მიცემა, რომ ევროპის სამუშაო ბაზარზე დასაქმდეს. მომავლისთვის აი ამ პროცედურის გამარტივებას ფიქრობს ევროკავშირი და ეს რა თქმა უნდა გამოიწვევს იმას, რომ მიგრაციული ნაკადები არა მარტო საქართველოსდან, არამედ სხვა ქვეყნებიდანაც შეიძლება, ასე ვთქვათ, გაიზარდოს, ოღონდ როგორც გითხარით და ხაზგასმა მინდა ამაზე, რომ მხოლოდ ლეგალური გზებით და ლეგალური არხებით. ბატონო, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ საუბრობდით უვიზო მიმოსვლაზე. ლაივრესის კითხვებს პასუხობდა საგარეო საქმეთა სამინისტროს საკონსულო დეპარტამენტის დირექტორი გიორგი ტაბადაძე. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დიდი მადლობა თქვენს ასევე.